Ra შედეგები აქვს საქართველოში C hepatitis მკურნალობის უფასო პროგრამას? Პროგრამა 5 წელზეა გაწერილი და ამ ხნის მანძილზე საქართველოში 200,000-ზე მეტი ინფიცირებული ადამიანი C hepatitis-გან უნდა განიკურნოს. დღეს ჩვენი სტუმრები არიან დაავადებათა კონტროლის ცენტრის დირექტორის მოადგილე ბატონი პაატა იმნაძე და ასევე პროგრამის პირველი ეტაპის მონაწილე თემურ ადიანი. დიოშტების მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმრები. Ბატონ პაატა, პროგრამა დაიწყო მაისში, 6 თვე გავიდა და თითქმის სრულდება პირველი ეტაპი. Პირველ ეტაპზე შერჩეულები იყვნენ განსაკუთრებით რთული ფორმის მქონე პაციენტები. Რა შედეგი მიიღდება 6 თვის თავზე? Ну, შემიძლია გითხრათ, რომ ესე იგი პირველი ეტაპი ითვალისწინებდა დაახლოებით 5-10,000 ადამიანის მკურნალობას და უბრალოდ დავაზუსტებ, მე პროგრამა არ არის მკურნალობა, პროგრამა არის ელიმინაციის, ანუ აღმოფხვრის ქვეყანაში, თქვათ ამ დაავადების და ეს არის პირველი პრეცედენტი მსოფლიოში, როდესაც ქრონიკული დაავადება ვირუსული შეიძლება ქვეყანაში აღმოიფხვრას. Და აი სწორედ ეს პირველი 5000 იყო ის ადამიანი, ვინც ვერ დაელოდებოდა ამ პროგრამის ამუშავებას, იმიტომ რომ მათი ჯანმრთელობის თქვათ მდგომარეობა, ეს ლაპარაკი ამ მე-4 ხარისხის ფიბროზებისაც ჰქონდა, ასე არ იძლეოდა იმის საშუალებას, რომ კიდევ რამდენიმე თვე დალოდებოდნენ თქვათ პროგრამის ამუშავებას, ამიტომ მათი მკურნალობა დაიწყო უკვე გაზაფხულიდან და პრინციპში ჩვენ გვაქვს ესე 5000-ზე მეტი ადამიანი ჩაერთო. დაახლოებით 1000-მა უკვე დაამთავრა მკურნალობა. ეს იმას ნიშნავს, რომ 1000 ადამიანი უკვე გადაიჭრა. მათი ნახევარი, ასე ვთქვათ, ვისაც კიდე აი სამთვიანი ვადა გავიდა, როდესაც მკურნალობას დაასრულებენ და შემდეგ სამი თვის მერე კიდე ხდება, ასე ვთქვათ, ნუ გაუნულდათ ვირუსი, ჩვენ ექიმები ამას ვხმარობთ ხოლმე, ანუ ვირუსი აღარ არის მათ ორგანიზმში. და ნუ ეს არის რაღაც ფანტასტიკური შედეგია ფაქტიურად, აი ვინც დაამთავრა დღეისათვის მკურნალობა 97%-ია განკურნებული სრულიად. ვინც ამთავრებს მკურნალობას, შემდეგ ჭირდება კიდევ რამე თქვა რა ზროვის მერე გამეორება? აი ეს არის, რომ დამთავრდება შეიძლება განულებული იყოს, მაგრამ მერე გადამოწმება ჭირდება ამას სამი თვის მერე, რომ არის სრულიად განულებული, რაღაც თქვა ვირუსი. ასე რომ ანუ აი მართლაც ეს რაღაც ისეთი რაღაც აქტემული როგორც ჩემზე კარგად იყოს ეს გაგზრობებია ამ ადამიანებისათვის. ერთ-ერთი ესეთი ხმწვანებიც თქვენ, რომელსაც სასიხარულოდ ეს ვირუსი შეგიძლიათ თქვათ, რომ დღეს აღარ აქვს. როგორ ჩაიარა ამ პროცესმა მკურნალობის 6 თვის და როგორ მიიღეთ ეს ყველაფერი თქვენ თვითონ პაციენტისთვის, როგორია ეს პერიოდი? დიდი მადლობა მოწვევისთვის, მშვიდობისა. Ну, ერთ-ერთი პირველი ვიყავი, რომელმაც დაიწყე ამ პრეპარატით მკურნალობა. Мне დაიწყე 15 მაისს. Да, ამ ფრის განმავლობაში, როდესაც ერთი თვის მერე მოხდა გადამოწმება მკურნალობის დაწყებიდან სისხლის ანალიზის, უკვე იქ ვირუსი აღარ იყო. სიმართლე რომ ვიცხეთ, შარშანამდეს მე ვერ წარმოვიდგენდი. თუ ჩემ ცხოვრებაში ერთი წლის მერე დადგებოდა ის მომენტი, როცა მე უკვე როგორც ყოფილი პაციენტი ჩემს რომ ამ თემაზე საუბარი და სიმართლე რომ ვიცხეთ, ძალიან ბედნიერი ვარ და სიტყვებით ამყოფის, თქვათ, იმ შინაგან მდგომარეობა ვიდან გამომდინარე, რასაც მე განვიცდი ამ ფრთხილის განმავლობაში. თვითონ ეს პროცესი რამდენად რთულია? თქვენ ადრე სხვა პრეპარატიც მოგისინჯოთ, რომელიც პაციენტებისთვის რთულად მისაღებია ეს კურსი. ამ შემთხვევაში რამე დისკომფორტი არის? არა, არა, ნამდვილად არა. მე 2013 წელს დავიწყე ინტერფერონით და რიბავერენით მკურნალობა და მოხდა შემთხვევაში ეს იმდენად ინდივიდუალურია, რომ ჩემ შემთხვევაში მოხდა პირიქით ვირუსი გამიმრავლდა და ну азе არ ქონდა მაშინ სამი თვე მკურნალობდი, ერთი წელი იყო მაშინ ჩემი ასე თქვა მკურნალობის კურსი დანიშნული და ძალიან ძიმეთ ვიყავი და ნუ იძულებული გავხდი რომ დამენებინა თავი ამ მკურნალობისთვის. ნუ არავითარი პერსპექტივა არ იყო პრინციპში გამოჯანმრთელების, იმიტომ რომ არ არსებობდა იმ დროისთვის პრეპარატი, რომელიც თქვა ჩერეს ერთი წარმოდგენაც არ ქონდა რომ არსებობდა და უკვე დამთავრებული იყო კვლევები სოფოს ბურგერთან დაკავშირებით და მით უმეტეს, ოდესაც გავიგე რა თანხებზე იყო ლაპარაკი, ნუ წარმოუდგენელი იყო მაშინ. ბატონო პატ, ამაზე თქვენ გითხავთ, ეს პრეპარატი არის საკმაოდ ძვირადღირებული და ეს პრეპარატი არის მოქართული მოქალაქეებისთვის უფასო. დიახ, მართლაც, ნუ ახლა ფასები ისეთია, ნუ თვითონ შეერთებულ შტატებშიც და ევროპის ქვეყნებშიც
Beuri dazgova ar paraus, așa să spun, am preparatit cu $80,000. Erti cursi, erti adamiani s-a tăiat giro cursi. Nu vreau să îmi scamu rom, așa să spun, mai serce varu de să mola parake, dar de să mi-mi dinare obda compania Gilliard Tanum, el tata armoeps, nu s-a cartfelo, a fost aici, a rogut sa modelul cu rana, mola parake, ba carkhans, cuzel de burda, pe care l-a tamet, a usta itzho. Da, nu na dar pune bolii cu niște niște chancuri ca na șișeile vodă adăpat infrastructura copilicom, am văzut de bolii specialiste bici copilicment politicurim carte care au na copilicos la taurobisa gan. Da, dar am niște lucruri cu acest patrum, scot corupțiul riscă bici anari cu ca nași, de am scris Europa cu acest preparat iar gavido da cu acest cu ca nedan că scot cu ca nași do. Da, mi se știe. Nu, ai spirul meu, etap, m-a stăre da, ce n-ai strom, ai stăre da, n-ai nimic dristini, o chatare bulia, s-a stăre da, spirul meu, etap, ședea mea, bari, șecnive, sa erta, șoris, o expertă, sa pcior, romel, doma chatar, da, suvravat, sa erti cu iristin. Da, nu, Dalian m-a dat șefa să rămâi, o spirul meu, etap, m-a organizat, bă, rogor, arist, cu atam, prebat. Nu, la etap, m-a etap, m-a etap, ara urau tai imadami ane bise comunalo ba vinciciaro ce ca pate tirit asete bie eclat sa tu cat arii ramu dinim atasi imadami ane vinci rixia elu debal tu cat visa sar condam zime forme bi meore etap zeshemo sul preparateps este aflat dianuri dan daits ca meore etapi da amis garda tavari aru gamu bavlino tis vinci arii am virus este tare pe lista sa ne salim stuli pentru pacienti amas realurat bie adami ane am virus atare bie nisem telit xore ba sa am văzut uizlis, zivene, baric, ne-am mai spus, hai tu tari, sotes, adam, ia, nu am virusit, tari, bileda. Sam tu hai, da, ce ne-am ucit culeva, ce ti eronuli maștabis culeva, e o, zomelis, telisa cartelul meu, icoara, da, ne-am atot didicala kevit, pat, nu, șem tu hai, tiser, ce vis principit, treba, pat, Mestia și magazia tise, sofel și mofit, s-a dat o zdă, celia, stumare arcoliat, turiste, bicicleta, s-a dat cu verdicarii sofeli. Magram, s-a dat ceva și mofta, da. Da, hlovit, gamovit, da, iserom, ecusia ta zmeti, adamiani, mofta, am culevași. Da, sunt suharot, sarat 7% este de aflu, biti madamiane, biscoin, croana și vințare, am virusit iho, inficire buli, dacă dan 7% are anu adamiane, bis romlepsa, acest virus e activ, rătap, trez organism, și anu, cifri, da, aflu, biti sare strom, sarat 7% și de bace, oni mosal. E ca un gamu avli. Ori trist în daiți, o screening is program, razgulis. Screening, se ghid, ger daiți, o screening is asert, ger screening, daiți, pe ce ne derti de la. Să tăcut gazapulde, o să dea puțin mai sigur, îi giberu stavul, să tăcut un visat sundul de șezlu, gaiesc fingea, să avem stavul condatuar atse, și ne ghibli să aguistă și acții sahit tar de bută, mașini de aflu, vidă, tiata se adamia în martor, și în masa am sahur magamu, i culia de chide mercer, zo companie, vișe mă guie, ten sa medicină, dar sa miata se adamia în matematic să gascrines, și în gamu guie, dar oai am atiata se nu rat, mi-am uvidat, mi-a se ciui conda albatrom, tocat cu arconda, 80% e oda de biti. Acum din gaun din are gadat paro screening e biga partul de ba ucai chiar tot cu atu orsuli care bis screening adre marto bege patitze sifilize da aici și ze singe boda echlad chiar daie mata cege patiti Carda mi s-a oila donuri se dați singe bat cu atu cege patitze ratfa unda specialuri Magali riscă și grupe pe care are ziani și am ținut biscuiți să cartelul și romosat să gădaie să otrim anca na gușinul și mobiluri grupe bii cineva să își ni mușeau pe n-am gămul în azeta. Cuen centri da cuen centri spili ale pși să cartelul cu la regiunul centri da îi coase u pasos prelingis programa ne bismir survele vișe ulia mi vitesta mas ce autare pe programa ce pati. Da, ce vrem tăvari a hutzel zis programa gazarele cuen mi stau de obțin hutzel și să cartelul și cege bate des problema, heba des problema, am moi treaba. Care îți sople ugurul, se chlarul, se zlept tu a. Ce ce ne mai se zlept optimismi am spus. Am de o tarse, o să am șe de gebi de gama. Mulțumesc. Dacă mi-ți dai mai multe răspunde, ți-am dat eu scrisul, ți-am telefonul scrisul.